როგორც იცით, კინოსამყაროში ხშირია წაშლილი ან ამოღებული სცენები ფილმების საბოლოო ვერსიებიდან, რომლებიც შემდეგ ცალკე დისკებისა თუ ინტერნეტის საშუალებით ვრცელდება და საზოგადოებას ეცნობა. ერთ-ერთი ასეთი სცენა ფილმ შურისმაძიებლები თამაშის დასასრულიდანაც გავრცელდა, სადაც ჩანს თუ როგორ ცდილობს კაპიტანი ამერიკა დააბრუნოს ტესერაქტი ფარის ბაზაზე. სკიპი ხარ? ჯანდაბა. მართლა? ხო, მისმინე. ვიცი რასაც ვფიქრობ. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, მაგრამ თუ იცოდით რომ სანამ ყველასთვის ცნობილი და ჯერ ერთადერთი კაპიტანი ამერიკის როლის შემსრულებელი კრის ევანსი, სანამ კაპიტნის როლით გაეცნობოდა სამყაროს, ამაზე მინიშნება ჯერ კიდევ ერთი წლით ადრე მოგვცეს Warner Bros-ისა და DC Comics-ის ფილმში უიღბლონი, სადაც კრის ევანსის პერსონაჟი ჯენსენი ფილმს ასეთი მონოლოგით იწყებს. მაპატიე, მაგრამ ამ ინფორმაციას ვერ მოგცემ. ყველაფერს გავაკეთებ ამის გარდა. ჩემს ქვეყანას ვერ უღალატებ. ამ ქვეყანამ ყველაფერი მომცა. ღმერთო, გთხოვ დამეხმარე.